თავი 3. რა არის წარმატება? წარმატება ყველა ადამიანისთვის განსხვავებულ რამეს ნიშნავს და ის მთელი ცხოვრების მანძილზე იცვლება. მაგალითად, როცა მხოლოდ 20 წლის ხართ, წარმატებად კარგ სამსახურს, საკუთარი ბინისა და მანქანის შეძენას მიიჩნევთ. 30 წლისთვის კი წარმატება უკვე ქორწინება, შვილები ან მოგზაურობები ხდება. წარმატება ადამიანის ცხოვრებაში უაღრესად მნიშვნელოვანია. მის გარეშე ადამიანს თვითსრულყოფისკენ სწრაფვის სტიმული არ ექნებოდა, კომპანიები არ განვითარდებოდნენ და საბოლოოდ ყველაფერი აზრს დაკარგავდა. რაღაცის მიღწევის შემდეგ ადამიანმა შემდეგი წარმატებისკენ სწრაფვა უნდა დაისახოს მიზნად. წარმატების მიღწევა ადამიანის თავდაჯერებულობას ზრდის და უსაფრთხოებისა და სტაბილურობის განცდას უმტკიცებს. თუ ადამიანი, რომელიც საკუთარი მაღაზიის გახსნას ოცნებობდა, ამას შეძლებს და შემდეგ ყველაფერს თავისუფლად მიუშვებს, დაიწყებს დასვენებასა და მოგზაურობას. ამით ის შემდგომ წარმატებაზე მუშაობას წყვეტს. ეს გულისხმობს გაყიდვების გაზრდას ან ახალი მარკეტინგული სტრატეგიების დანერგვას. საბოლოოდ მისი ბიზნესი სულ უფრო ნაკლებ მოგებას მიიღებს და გაკოდრდება.